What a glorious feeling. Მომენტები, რომლებიც არასდროს დაგავიწყდება. კადრები, რომლებმაც ჩვენს ცხოვრებაზე იქონიეს გავლენა. ისტორიები, გმირები, რომლებსაც გულშემატკივრობდი. You knock me off of my feet, my baby. All engines. მოვლენები, რომლებიც ჩვენს ყურადღებას არ გამორჩენია. Big smile on her face. President Kennedy leaned over to Mrs. რომლებმაც კაცობრიობის ისტორია შეცვალა. და სამუდამოდ დარჩა შენს მეხსიერებაში. ყველაფერი, რაც კარგად გახსოვს და ყველაფერი, რაც ჯერ არ გინახავს. კავკასუს ონლაინი. განახლებული ტელევიზია ჩვენს სახლებში.